იმის შემდეგ მეგობრებო რაც ჩვენ ახლა გადავაგით ასე ჯაჯურად ესპანეთი გადავაგით იმიტომ რომ აზია ეს ამათის სისტემაა წყობილი და გავიარეთ ასე ვთქვათ თურმე სენიორები თაყვანებიან ოსირის შემდეგ იქ არის თავის ქალა თავის ძულები თურთ ну სადღაც ეს მაინც აკავშირებს ასე ვთქვათ უმიერთან ხო მოდით ახლა ნახოთ ეს ჩვენი უმიების ასე ვთქვათ ის ფორმები რომელსაც ისინი არიან ასე ვთქვათ ჩაყოწიალებული თავიანთ აკლდამებში აი ეს პირველი ფორმა სადაც ხელები არის სხეულის გასწვრივ გადაგებული ეს იყო ძველი ფორმა იყო აგრეთვე ეს ფორმა სადაც წელზე არის ასე ვთქვათ შემოდებული ხელები ჯვარების ზემოთ და შემდეგ უფრო აქიც გაჩნდა სწორედ რომ აი ეს ფორმა რასაც ჩვენ დღეს ვიყენებთ ეს თუ არ ვსდები თუ თანხამონამდე ან ცოტა ადრე იქნა ეს შემოგებული ეს წესი ხო ესე იგი რაღაცა არის ამაში ხო ამ რიტუალში ეს ისე არ მოსულა არც ჩვენამდე რომ ეს ძველებურად ხალხში ასე ვთქვათ ფუნქციონირებდა ეს რომ ეს არის სიკვდილის ნიშანი და ნუ გაიკეთებდი ან შეგულებდა ეს ვაიგეთ შეიძლება ასე არ შეიძლება და ყველის მასშურებიებდა საიდანაც მოვიდა ხო ну ეს რა თქმა უნდა ხა ჩვენ პოხელებს ინტერნეტიდან რო ქონდა საერთო და საერთოზე მეტი კიდე ეს ხალი ამავე არა მაგრამ მე მინდა ხა მეგობრებო განახოთ კიდევ გადავით შინაარსობრივად ის სოფიოში ძალიან ასე ვთქვათ პრესტიჟული და ყურადსახცევი ცერემონიალი რომელიც ჩატარდა 2021 წელს ეგვიპტეში კაიროში ეს იმ დროიდანვე მე შემონახული მქონდა მაგრამ საერთოდ ვინახავ ყველა ასე ვთქვათ ცერემონიებს იგივე რომ არც ცერემონიები არ ხდება რაღაც სიმბოლები რო არ იყოს დაფიქრი რა თქმა უნდა ეს მაგ ზატან ხო და აი სწორედ სად გამომადგა ეს იმიტომ რომ შინაარსობრივად გადამოიყო მთელი ის მამაძაღლობა რასაც ისინი რასაც რაც ამათ არ ჩაფრთხილა ესე იგი 2021 წლის 3 აპრილს კაიროში ჩატარდა აღლუმი რომელსაც სახელად დაერქვა ჩინოკარგებო ფარაონების ოქროს აღლუმი გესმით ახლა არის აი თვითონ სათაურიდან აი როგორც კი ვნახე მე ეს მე უკვე ვიცოდი რაც იყო ეს მაგრამ რა დროს გამოვიყენები აი მე არ აქვს საერთოდ და ახლა ვიყენებ პასვორდს ესე იგი ფარაონების აღლუმი ეს რას ნიშნავს ფარაონები უნებრივი აღარ ცოცხლები აღარ არის ხო მაგ ოდნავ სახელი შეუცვალა სიტყვა შეცვალეს ვინაიდან ეს უნდა ყოფილიყო მუმიების აღლუმი ფარაონები ცოცხლები აღარ არის ეს ფარაონები უკვე მუმიები არიან რამდენი საუკუნე ხო და მოდი პირდაპირ ტექსტი ვთქვა გაშლი ტექსტი რომ ეს არის მუმიების ოქროს აღლუმი თქვენ წარმოიდგინეთ ახლა ესე იგი ამდენი საუკუნის შემდეგ შენ რომ ამ ასე ვთქვათ მუმიებს აღლუმს უკეთებ რა შეესაბამება აი ამ კითხვას დავსვა და ეხლა ჩვენ ვუყუროთ ამ ასე ვთქვათ ცერემონიის ფრაგმენტებს ვინაიდან ეს ძალიან დიდია და ვნახოთ თუ რა მასშტაბის რა პომპეზური და რა გრანდიოზული ცერემონიალი არის ამ დათქმული ისათვის რომ კვდრეთით აღადგინონ მუმიები, ფარაონები.
Транспортировку мумии из одного музея в другой в Каире превратили в грандиозный парад. Вечером в субботу кортеж торжественно проследовал по центральным улицам города. 22 мумии фараонов поместили в специальные капсулы, чтобы перевезти с площади Тахрир в только что открытый Национальный музей египетской цивилизации Фустате, древней столице Египта. Ради кортежа перекрыли улицы вдоль реки Нил. Титкос ай туризмис мизидвис гамо, ну гаакетес эрти диди музеуми, ромелис арис ратхама унда, исев да исев ам саганистори символоები და ყველაფრით მოყარაღჩინებული. Ай დააგურით ახლა რა დონის ეს ასე ну მესმის მე ай ცოცხალ ადამიანს სიტყვაზე ბენეფის უკეთებდნენ. Ан вигаца გამოჩენილ ადამიანს ყველაზე 100 წლის თავს 110 წლის თავს იუბილეს უკეთებდნენ და აი ეგეთი რაღაცა პომპეზური რაღაცა გაკეთა. გესმით? Თუ არა მიცვალებულს მიცვალებულებს თან რამდენიმე საუკუნის უკან თანაც ისეთ რომელთა ნახევარი ქვესტელის ღმერთი იყო ყველა ისინი დაცემული ანდალუზები არიან პრინციპში. გესმით? Და აი ესეთ არანორმალურ დახვედრას, ასე ვთქვათ, დახვედრას გზას უხსნა მან. რომ აღდგნენ. გესმით? Აი ამიტომ, როგორც თავიდან გითხარით, ეს არის ამ მუმიათა ანუ კუდრეების, თანაც როგორი მკვრებს, ხო? აღდგომის ცერემონიალი, რომელიც ჩატარდა ჩვენ საუკუნეში. აგერა და რომელიც მიგვანიშნებს იმაზე, რომ ისინი მზად არიან აი იმ შავგნელი ძალების გასაღვიძებლად. აი ნახოთ ახლა თავად. ახლა არის აქ მომენტი, სადაც სიბნელიდან გამოანათა რაღაც ნათელმა, ეს არის სწორედ ის წრებით, აი კიმები ვერ ვინახიათ, ხო, მომიებზე, ფარაონებზე და მამაძაღლებზე,
რომ აი სიმდენიდან რომ გამოანათებს რაღაცა, ეს არის უკვე აი ეს მომენტი, როდესაც სული ჩაესახება თითქოს აი მომიას და მე ცოცხლ. ესმინ? აი ეს მომენტი არ ეხლა გასახულ. აი აქ უკვე ეს კვარისულები მოდიან, ეს რეჟისორი ისე დადგმული რომ სცენარი უკვე მე ზეპირადიცია. ხდები ყველაფერს, გამიგეთ? აი აჩრილები რომ მოდიან, აი კინოში რო გინახია, ხო ეს არის კონკრეტები რომ აღდნენ უკვე გამიგე და იმათი აჩრილები, ანუ სულები დადიან უკვე. აი აქ არის ნახეთ თიქოს თეთრი ყვამლია, გესმით? ეს არის უკვე მაგარი, აი სული ღორძინდება. და აქ გვერდიგვერდ რა თქმა უნდა, აი ეს ტოპკარს გავაკეთებ. ნახეთ შავ მანტიაში ჩასმული, ეს არის ქვესკნელის, რომელიც აი ხელებია გამოწული და თიქოს თავიანთ სამსხვერპლოს იძლევიან. და აი ეს გახლავთ უკვე ის მთავარი, მთავარი ვინც არის აი ეს უმთავრეს ოსირისი, აი ეს მატოკაროდას ხო ხედავთ არა მატოკაროდას ხო აი ეს აი ეს არის მთავრის მუმიას აღდგომა, მთავარი ქვესკნელის მეტის აღდგომა. ეს მომენტი მინდა ერთი მომენტი კიდე აგერ ხა შევადარო და მიგახვედროთ თუ რა არის. ეს არის ახალი ცხოვრების დასაწყისი. ეხ მათებურად, ხო, რა თქმა უნდა. როდესაც უკვე ანტიქსიდან მოევლინება და ეს თუ გახსოვთ თქვენ რო განახეთ წინა ფილმში, რომ სოლომონის აზრის მშენებლობისათვის ქვემოთ, ანუ უმარეს მეჩეთის ქვემოთ რო შევიდნენ პომპეო და ნეთანია ხუნდა თავისი ძმაკაცები და ხელი რომ მოაწერეს და იყო გლობუსი რო იყო ოქროს გლობუსი და გლობუსზე ზემოდან ცეცხლი რო ამოდიოდა. ცეცხლს აი ხო ნახეთ არა, ხო აი ეს არის ახალი ერის დასაწყისი. აი ზუსტად აი ეს მომენტია ახლა უბრო სინილიშია, მაგრამ იმიტომ რომ ამ ჭრომიდან უნდა ამოვიდნენ ისინი, დაიბადონ თავიდანვე. აი ეს არის ალეგორიულად ასე თამაშობენ ესენი. ასე დგამენ სცენას. ახლა კიდე ორი მთავარი ფაქტორი. ის რომ ეს ცერემონიალი ჩემოკარგებული. ტარდება არა ის, როგორც მათეს ისოდნენ დასაფლავების ადამიანის დასაფლავების დროს, ანუ მზის ჩასვლამდე უნდა დაესაფლავებინათ, ხო? ეხლა ეს დასაფლავება ხო არ არის. ეს არის მკვდრეთ და პირიქით აქეთ, ასე ვთქვათ, აღდგომა ამათი, ხო? შავდენი ძალების. და დაკვირდით ახლა რა გააკეთეს, ეს მზის ჩასვლამდე კი არა. მზის ჩასვლის შემდეგ დაიწყო სწორედაც რომ ეს ცერემონიალი. მზის ჩასვლის შემდეგ. მოგეთხრა, რევერსი როგორ კეთდება, ხო? იდეოლოგიურად კიდე გამართლებულია. და მზის ჩასვლის შემდეგ, იმიტომ რომ სიბნელიდან ამოყავთ ესენი და შემდეგ რო გარიზრას შეხვდნენ უკვე გაზე დამდგარ. სულ ყოფენ. და მეორე კიდე უმთავრესი ფაქტორი. ის რომ ჩემოკარგებო აი აქ, ესე იგი ამ კორტეში და იმ ახალ მუზეუმში უნდა დაესვენებინათ 22 ფარაონის მუმია. ამ 22-თაგან 18 არის კაცისა, ფარაონი და 4 არის ქალისა. გესმით? მაგრამ ჯამში არის 22. აი რატომ აი ეს და მეც 22? ხო ესენი ხო ჩაუბლებდნენ ისე არაკეთებენ არაფერს, ხო გესმით არა? და 22, მაგრამ 22-მდე ხა ისე თქვა თუ რატო დააყვეს ასეთნაირად 18 და 4. 18 მამაკაცი და 4 ქალისა. 18 ხო ჯამში 9 არის ჩემოკარგებული. 4 ისედაც 4. ეხლა 9 და 4 ერთად რომ შევაერთოთ გამოდის 94. და რაც გვეუბნება ეს ციფრი, აი რაც წინათ გითხარით ესე, ჩვენი ასე იგი ჰემატრია, ჩვენი კაბალა აიღეს მაგათმა გადააკეთეს თავიანთ ჭკუაზე, ოღონდ შავბრელი ძალები და სვანერად მომართეს ეს ყველაფერი თქო იოანე ზოსიმე. აბა კარგად გავიხსენოთ, 94 წელი არის ეს სასაული, აი ზუსტად 94. აქაც აი ესე დაფას. იქ არა 17 და 5 და 16 და 6 და ასე შემდეგ. არა, 18 და 4. მაინც და მაინც ისე რომ 94 გამოსული, ხო? ეს მათებურად მე მართლა. და კიდევ ნახეთ სადი მეორებენ ამას, რომ ეს ყველაფერი კი შეიტანეს აქ. ეს 22 ასე ვთქვათ, გვამი. ჩვენებურად რო ვთქვათ, მაგრამ საზოგადოებრივი ხილისათვის კარი დაიღება კონკრეტულად 18 აპრილსო. 18 აპრილი რა არის? იგივე არის 9 და 4. გესმით?
ეს ის სისტემა არის, რაც ასუდმულებს მათ. და ჩვენ კიდე ამას რო ვუყურებთ, თუ ეს სისტემა არ ვიცით ჩემო კარგო, მაშინ ვერ მივხვდებით ვერაფერს. ისე როგორც უამრავ რაღაცას ვერ მივხვდით და ისე ავტომატურად ვაკეთებდით უბრალოდ ინსტინქტებით ცხოვრობდით და მორჩა და დამთავრდა და სწორედ იმიტომაც ვერ მივედით ქრისტემდე. რატომ? იმიტომ რომ სულ აი მამაძაღლურად და ეშმაკურად გვამსახურებდნენ პრინციპში გვეგონა რომ ქრისტეს ვამსახურებოდი, ქრისტესკენ მივდიოდი და თურმე მივდივართ უკუსვით ქრისტიანის მართებისაკენ და მაგაც ახლეს ვაკეთებ. ეხლა ნახოთ ბარეღა 22 რიცხვის, მე აქ ძალიან ბევრი ახლა 22 რიცხვის შეკრებილი, მაგრამ მოდი ასე ვთქვა. Ну, წაროს კარტი ვინც იცის, მისი ასე ვთქვა. იქ 54 კარტია სულ, მაგრამ 22 არის მთავარი არკანების კარტი. 22 რაოდენობით მეტი არა. კი ბატონო. შემდეგ გავიხსენოთ აგრეთვე რომ 1991 წლის 22 დეკემბერს დაიწყო ზუსტადაც რომ თბილისში ამ თბილისის ომი არ ერქვა მარტო, ეს არის სამართლიანობის და ღმერთიანობის დამხობის თარიღი. ასევე იყო 1951 წლის 22 ივნის მაინცდამაინც, როდესაც გიტლერი თავისი ფაშისტური არმიით შემოიჭრა საბჭოთა კავშირის ტერიტორიაზე. ანუ ეს 11 სექტემბერი კიდე, გესმით ახლა 11 სექტემბერი, რომელიც ამერიკელებმა თვითონ დაამხეს, ეს რა ქვია, ორი ტყუპი შენობა გააკეთეს კატასტროფული, ესე იგი დახოცვა თავისივე ხალხისა, იმიტომ რომ გაიჩინეს და ისეთი ალიბი, რომ შემდეგ თავ დასმულიყვნენ იქით ერაყი და ის რო აიღოთ. გესმით? აი ეს არის 11 არის კი, ორჯერ 11 არის 22 და აი ეს манипуляციები არის მათი სიმბოლიკები, რითაც ესენი მოქმედებენ. ყველა ორგანიზაციაში, ყველა ტელევიზიაში, ყველა მქმედებაში, ყველა ცერემონიაში და სერვიზღოვებაში. გესმით? მე უბრალოდ განახეთ ეს ციფრები, რომ ეს ძალიან ბევრია კიდე მსოფლიოში, 22 მასში რიცხვში მოხვედრილი კი არა, ასე ვთქვათ, სპეციალურად ჩამოღამებული. ეხლა ვინაიდან ჩვენ ნახეთ რომ მის ცეცხლი რომელიც გლობუსიდან ამოდიოდა და ახალური რომელიც სიმლიდან თითქოს ნათელი ამოდიოდა ეს ერთ და იგივე შინაარსობრივად იდეოლოგიაში იდეაში ერთ და იგივე არის ბარეღამ კიდევ გავიხსენოთ სად არის ეს ცეცხლი ამოსული რაღაცაზე ესე გლობალურად ყეში და მინდორველში კი არა რაღაცაზე ამოსული ეს ეს და მოდი დაბა კარგად გავიხსენოთ კიდევ აბა ნახოთ ეს ჩვენ სურათი. Ну хат. ეს ჩვენი არა. ხوار არის ჩვენ? არა ჩვენ. ეს არის კათოლიკური. კათოლიკური რა თქმა უნდა არის თავიდან ბოლომდე სატანური ორგანიზაცია, ასე ვთქვა, თავისი პაპიდან დაწყებული. და აქ მთავარი რაც არის, ეს არის კაცო, გული. მერე მასზე ეკლებია, თავზე რო ქონდა ეს ეკლები კი არა კაცო, გულზია ეკლები. და, ну, ჯვარია, ჯვარი. გულიდან ამოსულია ცეცხლი, ჯვარსაც უკიდია და გული კიდე იწვის. ხო? ოსე ჩემო კარგი. კი. რატომ არავინ არ ვიცით? აბა კიდევ ეს ერთი ცეცხლი, სადაც ამოდის ბაფომეტის თავს. ხო, არა, მე ხლა ისეთ არაადეკვატო რაღაცებს გეუბნებით. კი არ გეუბნებით, ხსნი, იმიტომ რომ ცეცხლი ხა მის ეშმაკის თავზე, ნუ კაი ეშმაკია და იმიტომ ხა ო გასაგებია, იმიტომ დრაკონიდან კიდე უჩხულიდან ცეცხლი გამოდის და ხო პირიდან, მაგრამ თავზე ზემოდან რო ამოდის ცეცხლი, ეს ცოტა ის არის შეუსამო თვითონ, ხო, მაგრამ ხო არის ფაქტი, ხო არის აგერ. ან კიდე გულიდან ცეცხლი რო ამოდიოდეს, სისხლი რო იღურებოდა წვეთები კი ბატონო, მაგრამ ცეცხლი რო ამოდიოდეს, ესეთი რამე, იმიტომ გეუბნებით, არა და ადეკვატური რაღაცებია თქო. გესმით? მაგრამ ესენი ხო ამით манипуლირებენ. და ახლა შევადაროთ ახლა იქიდან იმ ქვესკნიდან ნათელის ამოსვლა, შემდეგ ის გლობუსი, რომელიც გლობუსიდან ცეცხლის ამოსვლა, რომელიც ომარის მეჩეთის ქვეშ შესული იყვნენ ის ნეთანიაჰუ პომპეო და ხელი მოაწერეს, რომ მომავალში ის უნდა ააფეთქონ და მერე ზემოთ უნდა დაადგან ის სოლომონის ტაძარი თქო, წარმოიდგინეთ ახლა ეს ყველაფერი ერთად შეაჯამეთ და აგერ ბატონო ეშმაკის თავზე, რომელსაც ქვემოთ კიდე აქ თავის გალებ. ხო,
ეს რა თქმა უნდა, ხა ეს ადამის თავებია, ხო? და კიდე მთავარი, აქ დააკვირდი აი ამ სურათს, რომ აქ შანდალი რო არის. ჩვენ ხო ვიცით, ხა მასიურად მე 7 სასანთლია, შანდალზე მქონდა ყოველთვის ესა, მაგრამ 9 სასანთლიანი, ბევრი მეკითხება მე კიდე და ნუ არ ვიცი ხა, ელემენტარულად მე რო ამკითხოთ, გულში არის ყველაფერი ხა, ხო ნახე. 9 სასანთლიანი შანდალი ამათ აქ მხოლოდ ერთხელ. მაგი გამოვალ ყოველდა მხოლოდ ახალი წლის აღსანიშნავად. ანუ მას როშ შანახას თუ რაღაცას ეძახიან, როშ ჰაშანას ეძახიან და ანუ მაგას ეძახიან და ხანუკას დასაწყობს. და სწორედ მასზეა რომ ანთებენ ჩვენი ლიდერები და არა მარტო ჩვენი თემი სოფლის ლიდერები იქ მეყავდა იქ უნდა ანთეს, რა ანთო მეტად სწორედ არ გამოგვიო. და ეხლა აქ ვინაიდან ეს გლობუსის შემთხვევით ხო არ არის ხახო ის ცეცხლი რომ ამოდის ეს ხო შემთხვევით არ არის. აქეთ აგერ 2 წლის უკან რო გააკეთო 3 წლის უკან კაიროში რო სიმნელიდან ნათელი ამოდის თითქოს ხო კონკრეტი დაგდგომას რო ნიშნავ და ეს ყველაფერი ერთმანეთს რო გადააბა ხო ხედავთ რომ ესენი ძრების აღსადგომად ანუ იმ სატანის მოსაბრუნებლად სჭირდება ეს ყველაფერი რათა მას გაუფინონ ცეთელი ხალიჩა ხო მაგრამ როდესაც აპირებენ და ჩემი დიდი ვარაუდით ვინაიდან აქ ეს გლობუსი კიდე შემთხვევით არ არის ეს სანთელიც არა 7 ტოტიანი არამედ 9 ტოტიანი და რომელსაც აღნიშნავენ ყოველდა მხოლოდ ანთებენ ყოველდა მხოლოდ ახალ წელს მაშინ ჩვენ ელემენტარულად უნდა მივხვდეთ რომ რომელიღაც წელს ძალიან ახლო პერიოდში ესენი აპირებენ სადღაც სექტემბრის თვეში ანტიქრისტეს მოყვანას და რატო სექტემბერი? იმიტომ რომ ამ სექტემბერს აგურიებს ახალი წელი. 18-დან 20 სექტემბრის მოძრავია ეს წელი. მაგრამ დიდი ცნობილება არ არის. იქ თუ დგას ეს სანთელი, ეს შანდალი, ესე იგი ეს ახალი წელს აპირებენ მას. და ახალი წელს კაკრა სიმბოლური იქნება ანტიქრისტეს გამოჩენა. გასმინ? ვინაიდან და რადგანაც ჩვენ ეხა გავაკეთეთ ასე რეზიუმესავით ყველაფერი რომ შევაერთეთ სადალია და ბალია ერთმანეთთან თუმცა ეს ჩვენ გვიხდება აკიდან იქით ჩასვლა ესე იგი სიღრმეებში თუ არა მა ისინი აი აგუდებთ ხელის გულზე და ერთ წეტილიან ამოავთ ყველაფერი და მე ასე ფანტავა ყველაფერს და ჩვენ იქიდან მოძვე და ფანტულს ვაგროვებთ ისე იმ წრეში ვინაიდან ჩვენ ხა დავიწყეთ იმ ოსირისით შემდეგ ჩემოკარგებო მივადგეთ მუმიებს და მუმიებიდან მე აგერ უკვე აღდგომა დაიწყო ამ ასე თქვა მკვდრებმა ამათი ცერემონიალი პომპეზური ყველაფერი ნახეთ სოფიოს უთხრეს მაგ უკვე წინასწარ იმიტომ არ ხდება ასეთი რეალობაში არ შეიძლება ასეთ რა მოხდეს მაგ ჩვენ ხო სატანურ ქვეყანა სამყაროში ვარ გამიგე და აგ სწორედაც მათი აღლუმი უნდა იყოს მაგრამ მოდით გავარკვიოთ თქვენ გახსოვთ მე ეს პეკატევეზე რო ვიყავი მაშინ გავაკეთე იქ ერთი გადაცემა სადაც 25 დეკემბერს ვიყო ქრისტე დაბადებული და არა მარტო ქრისტე ნუ გონია რომ ჩვენ ასია ეს ადვილად ყველაფერი ვინაიდან ეს მოდის ჯერ კიდევ საიდან თქო ვამბობდი და ბევრი ღმერთები ოსირისი ოდინი და ბუდა და ეგენ ჩამოთვალე ყავთო ვინ იყო 25 დეკემბერს დაბადებული აგერ გაგახსენებთ ახლა მე თქვენ ამას ამ კაცს აგერ ბატონო კონსტორი დასურის გახავთ ოსირისი რომელიც ისევე მოკდა და ისევე აღსდგა. მაგრამ აღსდგა კი ხედავთ რა შეა საქმე, ახლა აქ ხდება манипуლირება. რატომ? იმიტომ ქრისტეს ადარებენ ამას. ოსირის და ჩვენ ქრისტესზე, აი ქრისტეს კი არ აღადგენენ ესენი. გესმით? აი რა შეა თემთავარი პეცი გამიგეთ. ქრისტეს კი არ აღადგენენ. ქრისტესზე კი არ არის მიმისა მიმართულება გაკეთებული, თუნდაც მალული და ღია თურაც არ მიშოვა. არამედ ოსირისზე გადააქვს. გესმით, ისე როგორც ახლა ურიები, ქრისტეს კი არ აღადგენენ, ქრისტე კი არ უნდა და ანტიქრისტე უნდა მოიყვანონ. გესმით? და ნახეთ ახლა რომ ოსირისიც როგორც ქრისტე ჩავიდა ქვესლანში, მაგრამ ქრისტემ დაამარცხა იქ ქვესლენდისა და მე აქეთ ამოვიდა და აღსდგა. ესეც ჩადის ქვესლანში. გესმით? და აღდგება 3 დღის შემდეგ. ის ღებულობს ახალგაზრდის სახეს, გესმით? მაგრამ ვერ ხდება სრულფასოვანი ხორციელად, გამიგეთ? და ჩადის ისევ ქვესკნაში და იქ ხდება, ასე ვთქვათ, ღრების გამგებელი.
ამ კვარცულთა გამგებელი ასე. ქვესკნელის ღმერთი ასე. გესმით? აი რა, აი რა განსხვავება არის და ამას ჩვენ აი მიგვიბეს იმას. გესმით? აი ტექნიკურად და გადააქვთ ყურადღება იქით. რა თქმა უნდა, ამას არავის არ ეუბნებიან, მაგრამ სიმბოლოები და ყველაფერი და ასე, ხო განახეთ ოსირისის კიდე ასე არის. გამიგეთ? Ну, ყველანაირად ესადაგება ამათი, ესე იგი, ჩანა ფიქრი, რომელიც პრაქტიკულად უკვე რეალდება, არაფერი არ დამარულ, რომელიც არ უნდა გაცხადდეს. ეს უნდა როდის უნდა მოხდეს, რომ ჩამოკარგებო, სწორედ ასე, რომ ბოლო ჯამს, ну, აპოკალიფსი ხა ევროპულად რო ეტყვიან ის. და პლუს კიდე მას ეძახენ კეთილ წყემს. აი ოსირის. კეთილი წყემსია ჩვენი იესო ქრისტე. სწორია. კი ბატონო. აი სწორედ ის კეთილმის წყემსი, რომელიც ჰქონდა ჩამოკიდებული პაპს და დღესაც აქვს და სადაც მე თქვენ განახეთ, რომ ეს არის არა ადამიანის, ცოცხალი ადამიანის თავი, რომელიც უნდა გამოსახულიყო როგორც იესო ქრისტე ცოცხალი და არა, ეს არის თავის ქალა და ეს არის ოსირისი, რომელიც არის თითქოს და ნუ ახსენე უკვე ასე უნდა გეჭიროს და არა ასე სვარი, ხო? მაგრამ მინდა ახლა წაგიკითხოთ ერთი რამ. ეხა მე სამ ღმერთს დავასახელებ, რომელიც აქ ეს მე არ დამიწერია, მე ვკითხულობ, რაც დაწერილია ესე. ტაჰი, სოკარი და ოსირისი. ყური დამიგდეთ მეგობრებო. ამ სამი ღმერთის ჰიბრიდი ასოცირდება შექმნასთან, სიკვდილთან და ხელახლა დაბადებასთან. აჰა. ეთაყვანებდნენ შუას სამეფოს პერიოდში, ძველი წელთაღრიცხვით 2040 წელი და 1782 წელი. ამისთვის მესამე მეორე საუკუნეა ეს. თქვენ წარმოიდგინეთ რა, მესამე მეორე საუკუნე. და აგერ არის უკვე 23 საუკუნის შემდეგ, 23 საუკუნის შემდეგ, თუ 24 საუკუნის შემდეგ აღადგენ ამდენი ათასობით წლის უკან გარდაცვლილ ვიღაცა პიროვნების სულს, თუ სხეულს, თუ რა თვითონ როგორაც ჩაფიქრებული ის, ხო? მაგრამ ამ თავი რა არის? წაღი, სოკარი და ოსირისი. ეს სამი ჰიბრიდიო გეუბნებიან. ერთ და იგივე არიო. პრინციპში ეს არის ყველა დაცემული ანგელოზი და ყველა ქრისტიანის მეტი. და ეხლა მინდა კიდევ ერთი გადაბმა გავაკეთო. რომელიც რა თქმა უნდა ამასთან აქვს მიმული ამ სატანისტებს და ამას მივუხვდი, ვინაიდან ახლა შედიხარ მეორე აი ლაბირინთებში. თუ იცი რაღაცნაირად ტაქტიკა როგორ აქვს ამ ლაბირინთი გალაგებულ, მაშინ მიხვდები ამას. აი ამ სოკარს შემოკარგებო. აი სოკარი ღმერთი იყო, როგორ იცით, უფრო ადრინდელია, უფრო გვიანდელია, უფრო სწორედ და უფრო ადრინდელი იყო ოსირისი. და ეს სოკარი განაგდო, უფრო სწორედ ჩაწია, ჩაანაცვლა ოსირისმა, ვინაიდან მე ის გახდა უფრო ძლიერი, უფრო პოპულარული და ასე ვთქვა, უფრო სახელმწიფო მმართველი, ну იმ დროისათვის და ესე ვთქვა, გავიდნენ სიმნელეში. მაგრამ ისევ როგორც გითხარით, აქ манипуляცია საქმე. და განახერხეთ ახლა მე თქვენ კიდე სად არის ამათი სული ჩასახული და რა ფორმაში. აბა, ეხლა მე თქვენ განახეთ ამ სურას და იმედია თავად მიხვდებით უცებ. შუაში გახლავთ ოსკარი.